მოგესალმებით, ხალხო, და მით გითხრათ, რომ ძალიან უცნაური რაღაც ისენი ხდება. არ ვიცი, პროსკრიფციები იყო ესეთი დოკუმენტი, აქტი, მე მგონი რომის სენატმა გამოსცა თავის დროზე, დაჭერებით და რაღაც უცნაურობები და რაღაც ამდაგვარი მგონია ამ საბჭოთა საქართველოში. აგერ აყვავს ქალბატონი თინახი და შელი ბატონი ზვიაძიძეგური, მათ დღეს ძალიან ცაბამი და მე თუ გკითხავთ ესეთი თეთრი ხალხთა თვალის არა მოგახსენებთ, მაგრამ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური სილა გააცნეს აი ამ ჩვენს ერთ-ერთ ორგანოს, რომელსაც სათაური შეუცვალეს და კონტროლის პალატა აღარ იქნება, იქნება თურმე აუდიტისა და ფინანსური გამჭვირვალე ალების უმაღლესი პალატა, ამ ხელა სახელია. ყოველ შემთხვევაში დღეს რაც გააკეთა ქალბატონო თინამ და მე მგონი თქვენ შეიტანეთ, ხო? ეს ზვიად ბატონო თახა. ეს უკვე ომი არის, არ ვიცი ის მადამ მოგილაძე გაუძლებს თუ არა ამობს, ფაქტია რომ რაღაც უცნაური ესკალაცია დაიწყო და მე გულწრფელად გეუბნებით ველოდი კიდევაც ესეთ ამბავს და უფრო ადრეც კი, იმიტომ რომ უბრალო ხალხს დაერივნენ და ცხრებივით აპატიმრები და 4 საათიანი დაკითხები მართაქაჯობაა და ძალიანაც კარგია რომ თქვენ აიღეთ ხალხო ინიციატივა და პირდაპირ გამოიწვიეთ პოლიტიკური პარტიებთან ომში, ეს უცნაური კანტორა რა ქვია მას, ის უმაღლესი პალატა. მოდით გისმენ და რა პერსპექტივას ელოდებით აი ამ ჭიდილში ამ კანტორას. ქალბატონმა დაიწყოს. აიწყოს ქალბატონმა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და იცის საზოგადოება მეტნაკლებად რომ კონტროლის პალატა ღია, სრულიად ღია ომი გამოაცხადა, ომი რომელმაც მიიღო 30-იანი წლების სახე. მე არ მჩვევია ესეთი ტერმინებით საუბარი და გადამეტება, მაგრამ სამწუხარო რეალობა ესეთი არის, რომ ადამიანებს იბარებენ სახელმწიფო უწყებაში მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი განსხვავებული აზრის მატარებლები არიან. ჩვენ ვართ რეალობაში 21 საუკუნის საქართველოში, როდესაც ამ ორი დღის განმავლობაში ათეულობით ჩვენი აქტივისტი დაიბარეს კონტროლის პალატაში. სხვათა შორის კონტროლის პალატას არ აქვს განყოფილებები საქართველოს ყველა ქალაქსა და სოფელში. არა, და იბარებენ ამიტომ სხვადასხვა შენობებში. მე როდესაც უკავშირდები ჩვენ არ აქვს, როდესაც მე უკავშირდები ჩვენს აქტივისტებს, ისინი ამობენ რომ ძირითადად გამგებლის ოთახში ხდება დაკითხვები და იქ ძალიან ბევრი ფორმიანი ადამიანი მოძრაობს. და ეს სულაც არ არის სამოქალაქო ხასიათის უწყება, სადაც სამოქალაქო წესით ამ ადამიანებს გაისაუბრებიან. გამარკვიეთ რა, ეს გამოცდინა სენსაციური რაღაცაა. ესე გამგებლის კაბინეში ფორმიანი და პაგონებიანი ბიჭები და გოგოები და რკია. აბსოლუტურად ესე არის. კი, რა თქმა უნდა და იბარებენ ვის. ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რამოდენიმე დღეა გუგუნებს ნაციონალური არხები, მოდის ნიაღვარი ტყუილის და ცილის წამების და ამბობენ ესეთ რამეს, რომ თურმე ბიძინა ივანიშვილი არიგებს ფულს, რომელსაც შემდეგ ეს ადამიანები უკან ბიძინა ივანიშვილს შესწირავენ. ну ახლა ჯერ თავრო დავალებოთ იმას რამდენად სასაცილოა თავისთავად ეს ფაქტი. არ დავიწყებ ამაზე ლაპარაკს ახლა, იმიტომ რომ ამ წუთას ჩვენ კიდევ უფრო ღრმა პრობლემის წინაშე დავდექით. აი ეს ათეულობით ჩვენი აქტივისტი, რომელიც რეგიონებში დაიბარეს ამ ორი დღის განმავლობაში, მათ არც ერთი თეთრის, ხაზგასმით ვამბობ, არც ერთი თეთრის შემოწირულობა არ გაუკეთებიათ ქართული ოცნებისთვის, ან მასში შემავალი რომელიმე პოლიტიკური სუბიექტისთვის. არაფერი, არანაირი ფინანსური ურთიერთობა მათ შორის არ გამოიბარებენ ამას. ეს ადამიანები არიან ხალხი, რომელიც არიგებს ჩვენს გაზეთებს რეგიონებში. ეს არის ხალხი, რომელიც აგროვებდა ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის აღდგენის ხარდამჭერ ხელმოწერებს. ისინი არიან ჩვეულებრივი კეთილინების ადამიანები, სამოქალაქო აქტივისტები, რომლებსაც უყვართ ეს ქვეყანა და მისი გადარჩენისთვის უნდათ ერთი აგური დადო. ესეთ ხალხზე მიმდინარეობს დღეს დევნა რეგიონებში. რატომ და რასეუბნებიან? მე დღეს თელი დღის განმავლობაში ვცდილობდი ამ ადამიანებისგან ინფორმაციის მიღებას, ვინც მივიდნენ ამ დაკითხვებზე. არაფერს არ უხსნიან. არც ერთი წინანდებით არ აძლევენ განმარტებას, რატომ დაიბარეს ისინი კონტროლის პალატაში, პალატის მიერ, რატომ მიიღეს ეს შეტყობინებები. უბრალოდ მიგვიარებს მათთან ესეთი საუბარი, რომ აი ხომ იცით, თქვენ იცით, რომ განსხვავებული აზრის მატარებელი ხართ და რამე არ შეგეშალოთ, დაახლოებით ესეთი ტიპის საუბრებია. აბსოლუტურად, აი იცით როგორ ეს ხალხის მტრებზე უმი რო გამოცხადდა 20-იან წლებში, ზუსტად იქ ხართ, იმ მდგომარეობაში ვართ, ეს ქალბატონი პროკურორი მოგვივლინა ბერიას ღირსეულს თამომავლად, რომელიც ზუსტად იმ სტილით და მათრახით მუშაობს, როგორც ასწავლიდნენ თავის დროზე ალბათ ბერიას უწყებაში. და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ ამ ხალხს ეუბნებიან, რომ ამ ხალხს იბარებენ, როგორც უკვე სამართალდამღვევებს,
კიდევ ერთხელ ვამბობ ადამიანებს, რომლებსაც საერთოდ არანაირი ფინანსური ურთიერთობა ქართულ ოცნებასთან არ აქვთ, 252 მუხლით იბარებენ, მოქალაქეებისთვის 252 მუხლი რა ახსნათ, ეს არ არის მოწმის ან ინფორმაციის მიწოდებლის მუხლი, ეს არის ადმინისტრაციული სამართალდამღობის მუხლი. აი, ქუჩაში წითელზე რო გაივლით და პატრული რო დააფიქსირეს ან გარე კამერა რო დააფიქსირებს ამ დამღობას და სახში რო მოგივათ ჯარიმა, აი ეს მუხლი, ანუ ოდესაც რაღაცა სამართალდამღობა ჩაიდინეთ. და ამ ხალხს ეუბნებიან ნებაყოფლობით უარი თქვან ადვოკატზე, მაგალითად საგარეჯოში დღეს როდესაც მივიდნენ ჩვენები, იქ საერთოდ არ შევაშვეს ადვოკატი. უბრალოდ არ მისცეს ლადო სანიკიძეს, რომელიც გაყვა ამ ადამიანებს შიგნით დასწრების უფლება. ის კიდევ ერთხელ ვამბობ, არ დაგვავიწყდეს, რომ თეორიულად ჩვენ ვაპარაკობთ სამოქალაქო უწყებაზე, კონტროლის პალატაზე და არა პოლიციაზე, პროკურატურაზე, სამხედროზე, სამხედრო ნაწილზე, ხო? აი, კიდევ უფრო სამოქალაქოების შესაძლებლობა სწორედ დარღვევებია. ამიტომ ჩვენ მეგაზვიადმა დღეს ძალიან მარტივი გადაწყვეტილება მივიღეთ და ეს არ იყო ჩემი და ზვიადის გადაწყვეტილება, ბუნებრივია, კოალიცია მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ შეიძლება ესე გაგრძელდეს. და ჩვენ აუცილებლად უნდა მკვეთრი ნაბიჯები გადავდგოთ. ჩვენ უნდა ვუთხრათ ჩვენს აქტივისტებს პირველ რიგში, რომ არ შეშინდნენ, არაფერი არ მოხდება, ვერაფერს ვერ იზავს კონტროლის პალატა. მე მესმის, რომ ძალიან მძიმეა ის 3-4 საათი, რომელსაც ისინი ამ უწყებაში ატარებენ და ამ შეურაცხყოფას, შეურაცხყოფის ატანა უხდებათ, მაგრამ მინდა ვთხოვო, რომ მაქსიმალურად მობილიზებული იყვნენ, მაქსიმალურად თავი შეიკავონ. როდესაც აი ამ დაკითხვის პროცესში იმყოფებიან, მას ხარათ აიგდონ, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, უბრალოდ დასცინონ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ მათ წინააღმდეგ არ არსებობს არაფერი, არაფერი დედამიწის ზურგზე, რაც ამ ადამიანებს ხვალდაზე პრობლემას შეუქმნის. და კონტროლის პალატას მიმართეთ ჩვენ დღეს, რომ ჩვენ დაგველაპარაკონ, ჩვენ, მე, ზვიაც და პოლიტიკურ ლიდერებს, იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანი, ვისაც ტელევიზორიდან ველაპარაკებით ხავს, ყველა ვართ ამ პოლიტიკურ ბრძოლაში. და თუ ადამიანი მხოლოდ იმიტომ დაიბარეს და 4 საათის განმავლობაში კონტროლის პალატაში დაკითხვაზე ამყოფეს, რომ ის ქართული ოცნების გაზეთს არიგებდა, ჩვენ გამოვცემთ ამ გაზეთს. ჩვენ ამ გაზეთის იდეოლოგები ვართ და ამ გაზეთის უკან დგავართ. თუ იმიტომ აკავებენ, რომ ხელმოწერებს აგროვებდა, ჩვენ ვიყავით ინიციატორები ამ ხელმოწერების შეგროვების. და დღეს კიდევ ეს აქტიც განვახორციელეთ, რომ კიდევ უფრო გაგვეძლიერებინა ეს მომენტი და თავად შევიტანეთ შემოწირულობა ქართული ოცნების სუბიექტების ანგარიშებს. ერთადერთი მიზეზი, რომლითაც შეიძლება არ მოხდეს ჩვენი დაბარება, ეს არის შიში, რომელიც რა თქმა უნდა სახეზია. ყველაფერ ამას, რა თქმა უნდა, სააკაშვილი ისტერიკაში მყოფი, აი დღეს რო ნახეთ კახეთში მოსახლეობა, სრულ ისტერიკაში მყოფი სააკაშვილი შიშის გამო აკეთებს. უკვე ზღვარი აღარ აქვს მის შიშებს, აღარ იცის რა გააკეთოს და დაიწყო ჩვეულებრივი რიგითი აქტივისტების დევნა. ეს არის ბოლო ნიშანი იმის, რომ ეს ხელისუფლება დამთავრდა. როდესაც ხელისუფლება ანგარიშ სწორებას უწყებს განსხვავებული აზრის მატარებელ რიგით აქტივისტებს, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ყველა რესურსი ამოწურული აქვს და ეხლა ცდილობს ვანო ხერხემალით და ზურადეიშვილი ხერხემალით, რომელიც აი ამ ქალში მოგოვლინა ეხლა განსხეულებული, დათრგუნოს ადამიანები ადგილებზე, მაგრამ ამას ვერ მოახერხებენ. და ვნახავთ, ზვიადმა დღეს გამოწვევა გაუკეთა და თავად ისაუბრებს ამაზე ლევან ბეჟაშვილს, ჩვენ ველოდებით მის რეაქციას, იმიტომ რომ თუ არ ეშინიათ აბურთი ამ მოედანზე და ვნახოთ როგორ მოიქცევა. ტრიფონიასაც დაიჭერენ, მაგრამ გამეცინა კაცო, ისე ყურებს შორის გაატარეს დღეს, რომ სოფლიო ბანკს გაუცია 50 მილიონი. იმით აშენებენ იმ თელავში, რასაც აშენებენ. აი, მერსტუს როგრა ისე თქვენს თორე. ამათი აშენებული გვინახავს ბატონო დავით პლეხანოვზე გავიაროთ და ძალიან კარგად ჩანს რას და როგორ აშენებს. არა, ნუ ყოველ შემთხვევაში სოფლიო ბანკის დაფინანსებული, ანუ ეს არის უალად აღებული. სოფლიო ბანკი 10 თუ 20 შეიძლება მომთხოვს იმფულს და რატომაც ასაღებენ, რომ აი თვითონ აშენებენ. თურმე სოფლიო ბანკის პულები. ისე როგორც ბიზნეს ივანიშვილის დაფინანსებულს ჭრიდა ლენტებს მიხელ სააკაშვილი. ეს ძალიან ძება, ძალიან უბედურობა. არის ეს ზუიად, ახლა თქვენ გამევე, ახლა ჩვენ შეიძლება გამიკვიდა. რაღა 10000 ერთი ლარი შეგეწირათ. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ აი ლარზე თუ წამოგეკიდებოდა ეს კალბატონი. გისმენთ და ჩვენ რა არის ბატონ დავით? აუცილებლად გავაგზელებთ ამას გამოწვევას ბოლომდე. ესე არ არის. ახლა ჩვენ აქტივისტებს დაერიონ და დააციოკონ, არა, ჯერ ჩვენთან გაარკვიონ. ჯერ ჩვენთან გაარკვიონ და მე ლევან ბეჟაშვილს თქვენი ტელეეთერითაც მიმართავ და ვეუბნები. რა თვალთმაქსური საქციელი ჩავიდინე მე დღეს და მელაპარაკოს ამაზე. და მე ჩავიდინე თვალთმაქსობა, თუ ეგენი არღვევენ კანონს და ამეტებენ თავიანთ უფლებამოსილებებს, ამაზე ვილაპარაკოთ. და საერთოდ კონტროლის პალატის ფუნქცია არის საბიუჯეტო თანხების ხარჯვის წესიერება შეამოწმოს. ანუ
მისი მთავარი ფუნქცია არის აკონტროლოს ხელისუფლება, თავრობა, ის ხალხი, რომელიც საბიუჯეტო სახსრებს განკარგავს. და არა ის, რომ პოლიტიკური პარტიების დევნის ფუნქცია იყოს მისთვის უმთავრესი და ოპერატესი. მაგრამ ლევან ბეჟაშვილი არის სრულიად უხერხემლო პოლიტიკური ფიგურა დღევანდელ დღეს. ეს არის სახელმწიფო მოხელე, რომელიც დადის ადეიშვილის, მერაბიშვილის, ახალაიების, სოდის, კუდის ჭკუაზე. ერთი გესტაპოელი ქალბატონის კაბის კალთას არის გამოკერებული და იმის მიხედვით ხდება ყველაფერი, რაც ხდება ამ ქვეყანაში. ამიტომ ვეუბნები, ჯერ ჩვენთან გაარკვიე, ჩემო კარგო, და მერე დაელაპარაკე ჩვენ აქტივისტებს და მერე დაიწყე იმათი დაწიოკება. ეს ამბავი ასე არ გამოვა, რა და გეტყვით რა. თინა თქვა და მე ვიმეორებ ბატონ დავით, ვამბობ რამეს. ეს არის აგონიის დადასტურება ხელისუფლების მხრიდან. ეხა მათ თუ გონიათ, რომ ახლა ჩვენი აქტივისტების და ჩვენი ხალხის დაშინება იმით შეიძლება, რომ სადღაც შეიყვანოს, სხვათაშორის ერთი დეტალი მე არ ვიცი, თინა მიცის თუ არა, ამოწმებდნენ ტანზე ჩამწერი არ ქონდესო რამე. კარგი, თუ ოჯახაშენებულო კანონსაწინააღმდეგოს არაფერს არ აკეთებ, რატო ამოწმებ? ჩაიწეროს იმ ხალხმა და საერთოდ ჩვენს იმებს უნდა უთხრათ, აქტივისტებს, და ახლა ვინც გვისმენს იმანაც უთხრათ, რომ შეიტანონ დიქტოფონები, შეიტანონ ტელეფონები, რომლითაც ჩაწერა შეიძლება და პირდაპირ ოფიციალურად მოითხოვონ, რომ მე ჩავიწერ. ახლა შენაც აქ მელაპარაკები, ამაში არაფერია. გურჯაანში დღეს სადაც იყვნენ მისულები, დაბარებული იყო ხალხი გამგეობაში, თქოს რომ ჩვენ და რა გინდათო კაცო, ჩვენ ეს წერილი ჩვენ არ გამოგვიგზავნიაო, არა და მისამართი რაც ეწერა იმ მისამართზე მივიდნენ. ეხლა თქვენ იმდეს ზამთ ეს არაკია ზუად, რომ ესე მთელ რაიონში გახსნიათ იმას პირველად უკვე გახსნე? გახსნან, გახსნან. კიდე ხარჯები რა ზუად. ეხლა რას გეტყვით, იცით ბატონ დავით, რა ეს დაბერილია ეს კივანი კბილი უნდა ამოვიღოთ. ეხლა ეს რამდენიმე თვე ჩვენ გვაქვს ამისათვის, რომ ერთ კივანი კბილი ამოვიღოთ რა, დავისვენოთ ერთხელ და სამუდამოდ ამ გამუდმებული ტკივილისაგან, რომელსაც ახლა მიხეილ სააკაშვილის ახლა იმითი პარანოიკული რაღაცა მდგომარეობით, ახლა მთელი ქართველი ხალხი არის შეწუხებული და ჩვენ აღარ გვინდა ესე გაგძელდეს ეს ყველაფერი. კეთილინებონ ვეუბნებით, ახლა ადაგვიბარებენ? მე კიდე მაქვს სხვა გეგმები რა აქ, როგორ გამოვიწევ რა. ეს არ არის მარტო რაც გათავდება აქ რა, ძალიან ბევრი გეგმა მაქვს კიდე რა. ამ 12000 ხო შევიტანე დღეს არა? გეუბნებით, ეხლა რამდენიმე დღეში მოდით და შემეკითხეთ, რატო შევიტანე ეს ფული და რა ფული შევიტანე რა. ცოლთან დამჭირდა ცოტა ამბების გარკვევა, მეტი პრობლემა არ ქონია, მაგრამ რატო? ზათავარ. ზალეს მთელი ოჯახი დაიწყეს. ზათავარ, რომ ესე იგი ზათავარ, რომ ესე იგი ამ მიმართულებით ძალიან სერიოზული პრობლემები შეგვდა. მათ მოკლე ჭკუით ბატონო დავით გეტყვით, ერთი გეგმა აქვთ ესეთი, რომ აი ფინანსური რაღაცა შეზღუდებს. ფინანსური კი არა, 24 საათის განმავლობაში გუგუნებს უკვე ჩვენი შტაბი, მუშაობს რეგიონების ოფისების გახსნა არის დაწყებული და უკვე ძილი გვენატრება ესე მდგომარეობაში ვართ, ისე დონეზე გვაქვს მუშაობა დაწყებული და აწყობილი. ამიტომ აი ეს კეთლებზე რო დარბის ის ჩვენი ესე იგი მაღალი თუ რა ქვია, რას უძახიან მაესტრო დაბალი ხო? აი მრავალი ამიტომ აშკარი შემოეცალა ბატონო დავით. ტელევიზიასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა აქედან კიდე ერთხელ. რუსთავი ორის და იმედის ჟურნალისტებს მივმართავ. ეყოფათ რა ამდენი უსინდისობის მოთმენა. ვისაც ოდნავ მაინც თავმოყარეობა გაქვთ, ამოიღეთ თქვენ თვითონ იქ ხმა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული დახმარება იქნება თქვენი მიმართულებით მორალური, პოლიტიკური და მხარდაჭერის თვალსაზრისით რა. ეს არის 2-4, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ ტელევიზიები, რომლის ფუნქცია არის, რომ სარკესავით ასახოს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები, სულ უკუღმა აჩვენებდეს თავიდან ბოლომდე ყველაფერს, რაც არის. ვისი ეშინიათ, იცით ბატონ დავით, იმის ეშინიათ, რომ ამათ ხო სადარბაზოებში ყავდათ ის კოორდინატორები, თავისი კოორდინატორები, რომლებსაც ხელფასებს აძლევდნენ მთელი წლების განმავლობაში, ეხლაც აძლევდნენ. უკვე შესაძლებლობა გაჩნდა, რომ ჩვენ ცარიელი მინდორი კი არ გვექნება, ჩვენც ვაკეთებთ იგივეს, ჩვენც გვეყოლება. შეიძლება ფული არ გვექნეს და ამაცე 100-ჯერ ნაკლები ფული გჭირდება იგივე პროექტის გასაკეთებლად, იმიტომ რომ აგერ თინა მაც იცის, არც თინას ტელეფონი ჩერდება, არც ჩემი ტელეფონი. 100 კაცი მირეკავს დღეში, 150 კაცი, რომელიც მეუბნება, აი გამომიყენეთ რა, არაფერი არ მინდა თქვენი, არც ფული მინდა, არც ხელფასი მინდა, არც ჩართვა, უბრალოდ რაღაცა დამავალეთ. აბა როდის იქნება თბილისიდან მირეკავენ, რაიონებიდან მირეკავენ? ხალხი არის დაინტერესებული. დიდი ამბები დაიწყო, ძალიან დიდი ამბები და ეს ახლა კი საყვედურობენ ჩვენ, რომ არ ჩანსო თქვენი პოლიტიკური აქტიურობა, მაგრამ ამას კარგად ხედავს მიხეილ სააკაშვილი, ყველაზე კარგად. იმიტომა მისი ტექსტები ისეთი როგორიც არის, იმიტომა ეს კედლებზე რო დადის ეს კაცი, იმიტომ არიან რო გამწარებულები სხვათაშორის ეს რამეს გაუძღვა და მერე ხეზე ავიდა რა ვიცი ხო. კი ბატონო, ტექსტები
იმის კუბლაშვილის, ნათელაშვილის, ვითომ ოპოზიციის და ხელისუფლების ერთ-ერთზე ემთხვევა ერთმანეთს და ტექსტი არის ესეთი, რომ ქართული ოცნებაო თურმე ის ყოფილა, რომ 4 პოლიტიკოსი გამხდარიყო მილიონერი. ძალიან კარგად იციან რა და იმ კონტროლის პალატა, იმ უხერხემლო ლევან ბეჟაშვილმა, იმ გესტაპოელმა ქალბატონმა ძალიან კარგად იციან, რომ ეს თანხები ყველაფერი არის მათზე მიწოდებული, სად წავიდა, რაში დაიხარჯა და როგორ არის ეს თანხების, ესე იგი, ზოგი საწვავში წავიდა, ზოგი წავიდა კომპიუტერულ ტექნიკაში, საკანცელარიოში, რაც ჭირდებოდა არჩევნებს. ეს ჩვენ დადებული გვაქვს წინასწარ და მთელი წლის სამყოფი საწვავი გვაქვს, მთელი წლის და ყველა ოფისის სამყოფი კომპიუტერული ტექნიკა გვაქვს, მანქანები, რომელიც ჭირდება არჩევნებს, ესენი ყველაფერი და ძალიან კარგად იციან, მაგრამ მილიონერები გახდნენ, მილიონერები გახდებიან ძალიან ბევრი ადამიანები საქართველოში, მას შემდეგ როცა ქართული ოცნება გამოიმარჯვებს და როდესაც ჩვენი პოლიტიკური კოალიცია იმ გეგმებს განახორციელებს, რომელიც იქნება. და რამდენიც არ უნდა იფხაკურონ, რამდენიც არ უნდა იფხაკურონ, პალიკო კუბლაშვილმა და მისმა ძმამ დაიჭიროს თადარიგი იმისათვის, რომ ისინი იქნებიან ოპოზიციაში 2012 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. ასევე იქნება ნუგზარ წიკლაურიც, გაბაშვილიც, სხვები თუ ვინმე ჩაწერენ კიდე სიაში, მე არც ვინც ვის ჩაწერს სიაში სააკაშვილი, ეგ მათი თავის ტკივილია, მათი პრობლემებია, იმიტომ არიან ახლა შემოდგომის ბუზებივით ესე გამწარებულები და იმიტომ იკმინებიან, რომ იქ ძალიან შევიწროვდა მათი საფხაკურო არეალი, ასე ვთქვათ. ეხლა რა არის? არის ის ზვიად, მე ახლა ბარდა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ახლა ჯანდაბას იმათი ფხაკობ უკვე. რაც ქალბატონ მათინამ თქვა და თუ ეს მართალია, რომ თელ რაიონებში ყველა ესე ვთქვათ აქტივის ესე იბარებენ თან გამგებლის კაბინეტებში, კაბინეტებში. ეს არის გაუგონარი ქაჯობა. მაგათეთ ამჟარგონისთვის ეს სალომეზურობიშვილის ეს ხვები მასწავლება არ შეიძლება ამის გაკეთება. ანტიკონსტიტუციურია, უკანონო. ანტიკონსტიტუციურია. მთავარი ამბავია, ძალიან მნიშვნელოვანი. მიშა სააკაშვილმა იცის, რომ ამ ქალაქში ის პოლიტიკურად დამთავრებული. კი, არა, თბილისში. 2006 წლის შემდეგ მიშა სააკაშვილი ამ ქალაქში პოლიტიკურად აღარ არსებობს. ამიტომ არის, რომ ებრძვის თბილისს, ამიტომ არის, რომ ყველერ ცდილობს თბილისის მნიშვნელობის დაკნინებას, ამიტომ არის, რომ გადააქვს დედაქალაქი. რაღაცა ოცნებებში არის, რომ ააშენებს ახალ ქალაქებს. ლაზიკას, ქუთაისში გადაიტანს პარლამენტს, კიდევ სადღაცას, მაგრამ და მას სულ ჯეროდა, რომ აი რეგიონებში ის მყარად იყო. და ამიტომ დადის სოფელ და ცდილობს, რომ ეს თავისი სიმყარე თითქოს აჩვენოს. მაგრამ ზუიადი რასაც ამბობდა, ამის შესაძლებელი. ის ხო ძალიან კარგად ხედავს. ისინი ხო ყოველდღურად ატარებენ კვლევებს და ძალიან კარგად იცის, რომ ის რაც ხდება დღეს რეგიონებში ქართული ოცნების ოფისების გარშემო, ეს არ არის სამაშუტო ტაქსებით მობილიზებული ხალხი, ყვითელი ავტობუსებით ჩამოყვანილი საჯარო მოსამსახურეები, იძულებით დახურული სკოლები და მასწავლებლები შეხოდრებზე. მაგრამ ხომ ძალიან კარგად იცის, რომ ეს ხალხი თავისით მოდის. მე არ დამავიწყდება საგარეჯოში ვიყავით გასულ კვირას და აი ეს გლეხები, რომლებიც იქ პირველ რიგში ისხდნენ იმ შეხოდრაზე, დაკოჟრილი ხელებით. ბატონიძინას ხოთაშორის ძალიან სტი რეაქცია ჰქონდა, როდესაც დაინახა, იმიტომ რომ აი ეს არის ის ნაღდი მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ ველოდებით და რომელიც ჭირდება ამ ქვეყანას იმისთვის, რომ პოლიტიკურად პროცესი გაჯანსაღდეს. ეს აღარ იქნება მხოლოდ თბილისის ბრძოლა, როგორც ეს იყო 2007 წელს, ან სხვა დიდი ქალაქების. ეს მიშა სააკაშვილმა დაინახა კარგად. რომ ეს არის მთელი საქართველოს ბრძოლა, აი დაკოჟრილი ხელებიანი გლეხებიდან მოყოლებული თბილისში უნივერსიტეტის პროფესორით დამთავრებული ყველა ერთობლივი ბრძოლა და ამიტომ გადაწყვიტა, რომ იქ დაარტყას. სადაც ყველაზე მეტად ეგონა, რომ ძლიერად იყო წარმოდგენილი. იმიტომ დაიწყო რეპრესიები რეგიონებში. თქვენ ესეთ რამეს ვერ გაიხსენებთ ყველა წინა ოპოზიციური ტალღების დროს. ძირითადი დათყო მოდიოდა თბილისელ აქტივისტებზე. იჭერდნენ უფრო მეტად რაოდენობრივად და პროპორციულად ვამბობ თბილისელებს, ებრძოდნენ თბილისელებს. აქ ფარხმალი მას დაყრილი აქვს. ეხლა ეს ბრძოლა გამოაცხადა რეგიონებში, მაგრამ თავი რა მეშლება. 200 კაცს რომ დაიბარებს ნათია მოგელაძის უთხებაში. ფორმაში ჩაცმული კაცები იარაღებით რო ივლიან მათ გარშემო და 4 საათიან დაკითხვაზე რო ეყოლებათ და ამ წუთასაც ახლა ჩვენ რო ვლაპარაკობთ 2 საათის შემდეგ ზესტაფონში მაგალითად მისული ამ დაბარებული ჩვენი აქტივისტები ეხლაც რიგში არიან და გარეთგანან და ელოდებიან 2 საათის შემდეგ რომელი საათია ახლა 9 საათი და ნახევარი ხალხი ჯერ კიდევ გარეთ არის მოლოდინში როდის ინებებენ კეთილს და ვინმე გათავისუფლდება თანამშრომელი და მათაც დაუსვენენ ამ შეკითხვებს ასე რომ მოიცევა საქართველოში ხო ეს ამბავი არა ჩვენ უთხარით ეს აქტივისტებს რომ ჩვენ არაფერი დასამალი არ აგვაქვს. როდესაც არ მიდიხარ, ეს იმას ნიშნავს, რომ თავდაცვით პოზაში დგახარ და რაღაცას მალავ, რაღაცის გეშინია. ჩვენ არაფერს არ გეშინია. დიახ მიდიან და დიახ ადგილზე უბნებიან იმ სათქმელს, რომელიც აქვთ, რის გამოც აგროვებენ ხელმოწერებს და რის გამოც არიგებენ იმ გაზეთებს და რის გამოც აპირებენ ხვალ ისევ ქართული ოცნების გვერდში დგომას.
და აბსურდში გადადიან. იმიტომ რომ ამ ხალხს ნათესავები ხავთ. სოფელში ერთ კაცს რო დაიბარებენ, თელმა სოფელმა იცი. და უკადრო დაბრუნდება ის კაცი, თელი სოფელი გაიგებს, როგორ ექცევა ხელისუფლება მის თანასოფელს. მხოლოდ იმიტომ და იმათ ხო ყველაზე კარგად იციან, რომ ეს პატიოსანი ხალხია, რომ არაფერ შუაში არ არიან. და ერთადერთი მიზეზი რატოც გახდნენ ამ ძალადობის მსხვერპლი? მოკლევადიანად, რა თქმა უნდა, სულ რამოდენიმე საათით, მაგრამ მაინც. არის ის, რომ განსხვავებულად ფიქრობენ, განსხვავებულად აზროვნებენ და თავის ფიქრის და აზროვნების შესაბამისად იქცევიან და არეშინიათ. და აქ არის მთელი პრობლემა. იბრძვიან იმათ, ვისაც არეშინია. ანუ ამოცანას ისინი ვერ მიაღწევენ. იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, ეს ადამიანები ეს ადამიანები ჩვენ არ გაგვაგებინებდნენ უწყება რომ მივიდათ, მათ რომ ეშინოთ. გამარკვიათ. ჩვენთან არ დარეკავდნენ და არ გვეტყოდნენ რომ ჩვენ ხოლმე მივდივართ იქ. და აბერტი ვნახოთ, რაც გვეტყვიან. ამიტომ არის რომ ადვოკატს არ უშვებენ, ამიტომ არის რომ აი რასაც ზუიადი ამბობდა, ტელეფონის შეტანის უფლებას არ აძლევენ. ხო გოვლენენ რომ ყველაფერი გამჭვირვალეა, მინის შენობები და ასე შემდეგ. და თუ ასეთი გამჭვირვალეა და თუ ესეთი დარწმუნებულები არიან რომ ყველაფერი წესრიგში აქვს გამოძიების თვალსაზრისით, რატომ არ იწერენ? რა, 1-2 ჩვენება გვინახავს ტელევიზორში, აღიარებითი ჩვენებები, დაკითხვების ოქმები, გამომზეურებები. ჩვენ დღეს მივმართეთ კონტროლის პალატას, მე დაზვიანო პრესკონფერენციაზე. მოვითხოვთ აუდიო ვიდეო ჩაწერას ყველაფრის. ჩვენ ეს მოვითხოვთ. მათ ეს არ გააკეთეს. ესე იგი, იმათ აქვს დასამალი. იმათი ტყუილის გამოაშკარავების ეშინიათ, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოვითხოვთ ყველა ამ დაკითხვის ვიდეო აუდიო ჩანაწერს საზოგადოებისთვის ჩვენებას, რას რა ფორმით და როგორ ეკითხებიან ამ ადამიანებს, როგორ ეკცევიან. ქალბატონი მოგელაძე პირადად მონაწილეობს თბილისში დაკითხვებში. ისტერიკებში ვარდება ყოველი ადამიანი, რომელიც გამოდის დაკითხვიდან. ერთსა და იმავე ისტორიას ყובה. როგორ ისტერიკაში ჩავარდნილი მოგელაძე, როგორ ემუქრებათ და ძალადობს მასზე. თან ისო პროკურატურაში გონია ეთყობა დაჭერით, პრობლემების შექმნით. აი ხო იცით? აა არ გვაძლევთ ჩვენებას, თქვენ თავს დააბრალეთ. ესეთი ტექსტები. ხაზავე ხო არ უჭირავს ხო? ჩვენ ვიძახით რომ პროკურატურას მიმართეთ დღეს ოფიციალურად და მოვალოდები 24 საათში მათგან პასუხს, რომ დაიწყოს მოკვლევა ამ ჩვენს მიერ საჯაროდ გაკეთებული ბრალდების შესახებ. მოგელაძის წინააღმდეგ მის იგი აშკარად არღვევს თავისუფლებას, ამეტებს თავისუფლებას, ძალადობს მოქალაქეებზე და მოვითხოვთ ჩვენ ამ საქმის გამოძიებას. წარმოადგინონ იმ დაკითხების აუდიო ვიდეო მასალა და მე რა ვნახოთ. და ძალიან მინდა ქალმასთან ოთახში მოხვდე დაკითხვას. და ძალიან მაინტერესებს სინამდვილეში როგორ იქცევა და რამდენს გაბედავს. და გაბედავს თუ არა იმის 2%-ს მაინც, რასაც იმ ადამიანებს უბედავდა ვინც იყო მასთან. არ გადავა. ყველა ჩვენი ფავორიტი ფაზია. მაინტერესებს რა, ესე იგი ბეჟაშვილი რადონეზე არის გადაგვარებული დღეს. არის ოდნავ მაინც. ოდნავ მაინც არ თუ არა შენარჩუნებული ის წესიერება, რომელიც მას ჰქონდა, როდესაც მე მას ვიცნობდი დიდი ხნის წინ, თუ დღეს არის მთლიანად ესე იგი ამ პოლიტიკური კონიუნქტურის ტყვეობის ქვეშ და ეს არ არის მარტო პოლიტიკური კონიუნქტურა, მე ვიტყოდი რომ ძალიან ცუდი რამაა. სხვათა შორის, ახლა თინა მახსენა მოგელაძე რატომ იქცევა ესე დავუშვათ კაპასურად, იმიტომ რომ მას მოხდა. მოხდა იმიტომ რომ მათი ცნობილი სკანდალი ქართულ ბანკის თანამშრომლებთან დაკავშირებით, ეს ხელოვნურად გაკეთებული სკანდალი იყო, იმიტომ რომ თუ ისინი დანაშაულად თვლიან იმას, რომ პრემია აიღო ქართულ ბანკის თანამშრომელმა და შემდეგ ეს გადარიცხა რომელიმე პარტიის ანგარიშზე დაუშვათ, ხო? ეს არ შემდგარა ესეთი. ჯერ არ შემდგარა. იმ ადამიანებს არ გადაურიცხავთ ის ანგარიშზე. ამათ დაიწყეს ამაზე ატეხებს მთელი კივილი, ჩხივილი, ამბავი გააკეთეს პოლიტიკურს. არ შემდგარა ამბავზე. არ შემდგარა ჯარიმა. არ შემდგარ ამბავზე და მაგ ჯარიმაზეც მინდა ვთქვა, რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ქართულ ბანკის საინკასაციო მანქანა გაიტაცეს, რომ ფულის გათეთრება ხდება, მაგრამ სოფლიო საბანკო ორგანიზაციებმა ისეთი ამბავი დაათიეს შემდეგ ამ ხელისუფლებას, რომ თავისივე ფეხით მიუწუნცულეს ის ფული და ჩააბარეს ფულის და მანქანაც ორივე. ვაში თუ ესეთი ის არის მოლოდინი ამბავზეა, მაგრამ მაინდა აღა 10-12000 ურიცხავდეთ კაცო. 10-20 ლარი ჩაგერეთ. რა მნიშვნელობა აქვს ეს? არა, რატო ვიზახით ცით? აი, მე სხვაჯერს იგივე, აი, თუ კი გინდოდათ ამ ქალბატონის გამოწვევა და თვითონ მის ანგარიშზე. ბატონო დავიწყე. არის 60000-ის გადარიცხვა შეუძლია ფიზიკურ პირს. დაკავშირებული პირი გახდებოდა არაფერი და. წლის განმავლობაში 60000 ლარის გადარიცხვის შესაძლებლობა არსებობს. ასე რომ ახლა
بودیش با میخوای خم اگدنیم تلات ور گاو کاشت ورتینا مگر نه گفت بیته که نخوا آره پیروی داره دنبال پلیتیکور پروسس هست تو اکورس ایسروم پلیتیکوری پارتی بیست آرومادگن لبی داپی نسی بیست کامو سواد سواد تیپی ساریس کو نابیچه بیست کامن اس شهوار ندیس خالی سوپل بیست روسات کاغو که تبی استی نابیچه بی زوکس بینا گاو کیا زوکس مانا چاو بیا سعی باره بنزیادیم تو راتون راتون پارتی اس سالاروشی تو فونشی ریز خواهد کرد. خمراه ای برای بنا دارم از روز ات سر تو تارن نری پیناسوری رو سیار دادن خورت کنیم. آمودی کارگر دارم پتر ات کنی سی اولی دیولات که ولی باد رو پر پارتی است. آدم داد کنی پارتی پیناسور از نظر باشه. اگر سر تو گذاشته گوگل بود. نه تو سر تو سر تو. نه باشه باشه کنی تو آرما تبری مشوره. بعد از آرما مشوره. بعد از آرما. آقام تروریا. کنی تامی تروریا آریک نبا. خدا ایش مسیحیم سوم شیشه بیاری. آنو اسالی اورماگی استانداردی. این مرد شیمس میمرد تو ارگان خورتیل بین این مرد مکمده باز اسیمس نیشت از رو ما تو برای تو شینیت من از دلیان کارگاه توی سرم شش ره بیاریم مگر من خو اما از چرده با خوالدگه دمونستری ره با تا خوالدگه چونه با رادگه شیاریان رگور وچر تیمی تر ایزر دویاد مات کار دلیان نشون داد که دوست خال خازگاس میتوند وقت کرد ای زوریشم تو خواه کرد از زده خخونای شلی اریش خم نوریاد اساتس پرینسیپولی سعی نبیس میرم ایوریست ما ایسیس میشه خلما میگوربس. روم ادمینیستراتیون سامارتالشی آرر سببس تئوریولی هم زرافه. روم میزگامو چنیک نبی سامارتال دامن روی. سیتال زه آن گاییاره آن آره. اینی تو مرد چکاری نب چکارم مکالد من کنن. تا تئوریولی شانسی آرر سبب داره شک نی شانزه ویر داغ مخروچ بینه درولت. مگرام سینم دلیشی دارم مخروچه. برای ما از داغ جاری میسی میتونه خوش اینه مگر اس خو آرر سبب. ادمینیستراتیون سامارتال داره واریس مخت پاکتی. تا دارم رو مخته. آمیشم تو خلاصی را مخته. دم مگر لذت است. آره دامی تو ماریز گانش کرده. شش تمرف شش. روما. هکتی آره مختاره دار. چی من؟ کارتو لذت نباز. او پرست آره کارتو چگونه؟ آجری مبنی میزگامو. سینام دو بیلشی. دایور دیولات. رومان گاز سپریمیا. تا ویستانم شوم از. اما زه او پرو دیدی آبسوردی. شاید برو رامی خود دا. من نیست میسرم. اسم تو دوباره بیچونی میخریدن. اون کارت گفت. سینی کل خاصی از داری تو کل خاصی از این دنس مگرام. ام دنچل هات فکر نمیکنه. ترشیم دنچل بود. کالب تام مگل هات. استا پیروان چی باتام بیچش شد. پیروان دیکشی رات سونا این ترسه بود. تو اسکوی قنامتی سام شبلوا. تا ام کوی قنامتی مات خود بله. آدمیانه بیز بدی آتو خود. اسرس ایس آسیاتا سوبیتلاری رومانیس پریمی بی سخت. سخن صفا بیوجدی دا. چه میکوئنی زیادیس. خوبلی کارتولی گلخیس. خوبلی مکالاکیس جیبیدن. آمایی رو هم خیلی سوپلی با، تا پریمیس سخت ایچوکا. از آره این داره سبز خیلی سوپلی با، از بیدی نایوانی شولیش جی بشی داد زروبا، ایمیز پول سی تویز. تا توالوز، پروبلم آره ریز، اوگوند. تا توالوز کارتویلی خلخیست تویز، مپارولی، خوبلی لاری، هم خیلی سوپلی بیست آرومات گلی بیست خوردن دا. پیروال ریکشی، سا اوتاری پریمیه بی. ما چونز لیوان بجه شولیس پریمیه رومانسات که ایده مرد خواهد. این دالیان سایت ایسو تیمه هست. این پاراوز تا ایتوی سپس چونی خیلی سپلیمه. آمد تاویسی رو بزنه بوله بید اینشتاو سپریمی هست. خورو گرد سخوادانا چونه بید. امید همه اسی مرتی بود. اردم چونه. اسیز کنترولی خواهده ها. امید همه بادیشی زو. شم تقال همه دیر اپوزیسیش خوفنا موت او تو مگرام. اسی ستی تیپیس پیناسوری مکیناتی بیان. امید شتا تیسی نیده کار بوله بیان. امید سینی اپوزیسیش یاریک نبیان. ماتی دیدی عمرم لسه باب اسخ ساگیبس. ام دانش آوله بیستویس نمانی سام کوپ دانش چایی دیدی. اپوزیسیش. ای سارون داده اوت کردم ماتی شوریس. من میده کار وقسنه قلش. شم تقال میدی آخسنه. رودسات یوگسلاویی سخم هم زد تریبونالی شدگا. تا ارا مرتون یوگسلاویی میپیاد تو وستر بودی مگر تا هاگاشی کنیس این آخ دک سخم میزنه خیلی. ایک سام خدرو دام نشاوه بیز گورچی تا از پاکتیا شود زیر گذاهم اتوم. تاواری پروپاگاندیستولی ساتلیویزیو آرخی سایم پرماتیو سام سخولی سپرستیت گاه سامارتلس. هاگیس سیسخلی سامارتلس سرت شوریسو تریبونالش. اگر پرسوامو پادگلابریس سامارتلوی بزه. این پروپاگاندیستولی رومانیتیت اولدا. آدمیانه بی سو بدوره باس. این داره زمستان کنابری باسو خزینه بلیاریان. از آدمیانه بی تخمینیست ایرانی بیستویس خالقیز داشتن تاج بیستویس داشینه بیستویس تروریستویس یکوت خالباتانی مگلاتی. ایز گوگونا خمازه میبریکسانی آریت سیمیناریس مگر میز گوشی دلی رپورتاجی موام زدم. سپتیالوری رپورتاجی. آرما اینترسپس. ایساری زر دست رولی آدمیانی روما سات سپس گونه با تخمینت ما گونه با ایمیستویس میسته.
რომ ქვეყანას ემსახუროს და არა მონა იყოს საკუთარი უბრალოდ. ამისთვის აუცილებლად ადამიანები პასუხს აგებენ. ეს ესა მარტივად არ გაიგო. ეცავს რა, რუსთავი ორში იქ დირექტორი არის ვერმე ლაფერაშვილი. რა მნიშვნელობა? აი, არა, რატო ესე და ყველას უნდა ვიჭერთ კაცო. არა, მე დაწერა ვახსენე. არა, სასამართლოზე ახლა მივაო ღია დიმას ხო გაიხსენა და ეს დაწერა არ მითქოს, რომ პასუხის გამოვა ბერნაირი არსებობს. ესეც ამ ეს არ არის აუცილებელი რომ ადამიანი ციხეში გავშვა. ეგ სააკაშვილის ლოგიკაა. არა, პასუხის გამოვა აუცილებლად ციხეს ნიშნავს. კენიაზე თქვენ ხო ბძან? კი, იქ ციხის სამართლის დანიშნულება ხო გაიყვანეს, არა და მოდით საინფორმაციო უფროსებით დავკმაყოფილდეთ. საწალობრო ჟურნალისტებზე, ნუ იმას ვიზამ და ზუიათ, ცოტა დრო მჩება, არ შემიძლია არა კითხოთ. მე იცი რა საგრებულოს წევრები ხართ. მე არა ვარ. ეთინა ხო არის. სხვა პარტიებშიც ხო ყავთ იქ საგრებულოს წევრები. იურიდიულად უფლება უნდა გქონდეთ საგრებულოს წევრებს, რომ ოფიციალური წერილი გაუგზავნოთ ამ კანტორას. იურიდიულად უფლება უნდა გქონდეს, რას ნიშნავს ბატონო? შეშლის. ანუ საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს კანონი, რომელიც იურიდიულად ამოფრებას. არა, რას გეუბნები? თქვენ ხო ახლა მოსთ. თქვენ არ შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ იმ მოგელაძეს და განცხადება დაუწყოთ. ბატონო? და რა უქნოთ? კი კარგია, ოფიციალურად. შემიძლია შევიდე კი რა, აგერ დღეს მისი აზრით სამართალ დარღვევად ჩავიდინე, მისი აზრით, რა თქმა უნდა, თორე არანაირი კანონი არ დამირღვევია. ამ გადარიცხვაზე დააფიქსი რა, უკვე მე. არა, არ უთქვამს, მაგრამ ასე ლაპარაკობთ თემას. არა, მე ვფიქრობ, რომ ოფიციალურად თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ კონტროლის პალატაა თუ რაღაცა. ყველა მოქალაქეს შეუძლია. რა შეშა საკრებულოს წევრი. ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიის ფასანშეს წარმომადგენელს უკვე უნდა კონდეს კომუნიკაციის. ამ ორი დღის განმავლობაში ესენი აკეთებენ, ეს უნდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ცუდი არ არის. რამდენად არის ჩვენ რეკლამა რა თქმა უნდა ამას ლაპარაკობთ რეკლამის გარდა ეს არის ხა ჩვენ სულ უცხოური ორგანიზაციები გვეუბნებიან გვითხარით კაცო რატო არიან ესენი რატო არიან ესენი დაუშვათ ეს ავტორიტარები რას არღვევენ რას აფუჭებენ აი სახეზეა აი როგორც ეს 20 საუკუნეს წინ ქრისტიანებს ძევნიდნენ ისე ძევნიან ივანიშვილის მომხრებს ე ფაქტია ჯერ რომებს არ გვიგდე არ გვიგდებენ საჭმელად ეს 3 და 4 საათი ადამიანს დაკითხავ აი სიმღერა ფსიქოლოგიური ზეთოლაა უკვე ის არის ზავადობის ერთ-ერთი ფორმა ესა და მე იმაზე აი ვას ფიქრობდი რომ ეგება ოფიციალური კომუნიკაცია ესე თქვა და ამიტომ დავით რა ხდება რა ძალიან მარტივი რამ ხდება თინა ამ საკითხს შეეხო ჩვენ აქცენტი გადაგვაქვს რეგიონებს თბილისი არ არის ჩვენი მთავარი ასე ვთქვათ ხო და იქ დაერივნენ აგერ საორგანიზაციო თვალსაზრისით მთავარი როგორ არ არის ხა დედაქალაქია და თბილისში იმდენი აქტიური ადამიანია რომ ჩვენ თბილისით ვაპირებთ საერთოდ სამცხე-ჯავახეთში ქვემო ქართლში და ასე შემდეგ იმ ცარიელი თეთრი ლაქების გადავსებას რომელიც ოპოზიციისთვის მუდმივად ხო ცოტა დრო მაგრამ რი დაიცა თქვენს მომხრეებს და იმაც ხელისუფლება ძალა აქვს თქვენ ხოლოს სიტყვა და სიმართლე არა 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 ჩვენ ეს საათები დიბარებენ აქ ძალიან მარტივია არა, ეს ყველაფერი აბსურდში უნდა გადავიდეს. და ეს არის ჩვენი ამოცანა ყოველას. დღეს უკვე არის აბსურდი, მაგრამ შეიძლება ამ აბსურდს ყველა ვერ ხედავს. იმაზე დიდი აბსურდი შეუძლებელია იყოს, რომ ადამიანს ხელმოწერების შეგროვებისთვის აკავებდნენ და დაკითხავდნენ. არც ერთი კაცი, რომელიც უფლებების დღეს დაარღვიეს, არ დარჩენილა უყურადღებოდ. არც ერთი კუთხით, არც ამართლებრივი, არც პოლიტიკური, არც დუგნებავთ რაღაცა დახვა ახლა ჩემი პარტიის წევრს, რომ შეაწუხებენ, მე მივდივარ და იმ ჩემი პარტიის წევრს და რაც შემიძლია ყველანაირად ხარში უდგავარ და ესე დაუდგებთ. ესე არ არის, ჩვენ თანამებრძოლები ვართ, უკვე ერთმანეთს არავინ არ გაწირავს რა დასაღუპა და ეს რომ ჩვენ რეგიონებში გვაქვს ეს ბრძოლა სწორედ გადატანილი ძირითადად მე ვარ ქართულ კოალიციაში საორგანიზაციო სამსახურის ხელმძღვანელი. გეუბნებით 4 სამსახურია სერიოზული რომელიც ვინც და მე გეუბნებით არასოდეს საქართველოში 7 თვით ადრე არ დაწყებულა ოპოზიციური შტაბების და საქმიანობის ფუნქციონირება. ეს არის დაწყებული, ეს ძალიან კარგია. გეომეტრიული პროგრესით მიმდინარეობს პროცესი და იმას რო გეუბნებიან მე დავამთავრე უკვე გეტყვით, როცა ჩვენ საყვედურს გეუბნებიან თქვენი პოლიტიკური აქტიურობა არ ჩანს, ეს არის ახალი რეალობა ქართულ ოპოზიციაში, აქტიურობა პიკს მიაღწევს მაშინ, როდესაც ეს საჭირო იქნება და არა მაშინ, როცა მიხელ სააკაშვილი ყველაზე ნერვიმოშტილი იქნება. ბაბაძე და რაღაც კამერებით აფიშირებული ვოიაჟები რო არა გაქვთ. მე ეხლა დღეს ნახეთ შენს გადაცემა იმას საინფორმაციოში, გორში რო ყოფილიყავ. ქარელში. სხვა ხო მე მეორე ხო. ქარელში დღეს რა მოხდა? ქარელში დღესაც მოხდა, ქარელში დღეს სიტუაცია გადაწყდა ჩვენ სასარგებლოდ. ეს იცი რა. ბატონო დავით, ძალიან მნიშვნელოვანს შედარებისთვის. იმიტომ რომ დაგვეჯერება მე და ზვიაც ეს ამბავი. ვარდების რევოლუციის წინ, როდესაც ჩავედით ჩვენ ქარელში, 3 მოხუცი ქალბატონი დაგხვდა მოედანზე. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, 3 ძალიან საპატივცემულო, რა თქმა უნდა, მე ამას მათ მიმართ არ ვიცინიყურათ, მაგრამ 3 ქალბატონი დაგხვდა. დღეს ქარელში
არავინ არ იცოდა, რომ ბიძინა ივანიშვილი ჩადიოდა. არავინ არ იცოდა. ისინი ელოდებოდნენ იქ ჩვეულებრივ ოფისის გახსნას და იყო უამრავი ადამიანი. და წარმოიდგინეთ რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში წინასწარ სწობოდათ რომ ბიძინა ივანიშვილი მიდიოდა. ეს არის რაც აგიჟებს მიშას. ძალიან კარგი. დახმებით. მე מחარებს რომ 2003 წელსაც იმ ნოემბრის დღეებში ქარელები ბზენი ხალხი ყოფილა და ხა ბზენები არიან. დიახ, მართალი ბზენები თამამია. აგუც ფერად გეუბნებით ძალიან კარგია რომ გამოწვევა გაუკეთეს სამშთა ხელისუფლებას, უბრალოდ მე ფიქრობ ნამდვილად ამხელა თანხის გადარიც ყარღი და ალბათ ეგება რაღაც ფორმა მოინახოს აი ამ ქართული აი ამ ახალი ძალის კომუნიკაციისა, არა, კონტროლის პალატასთან. არ შეგება რომ აი 50 კაცი მიადგა то официально батону давид ელინანა გოგს აგიბლები ძალიან არის სურპრიზი არა არა კაცო და ეს დაკოს კაიჩევები არის სერიოზულად გეუბნებით ადამიანებში არ გვინ არა თინა იყოს და არ ვიცი კაცო ეს პრაქტიკაში გაქვს თუ არა აი არ შეიძლება რომ ბეჟაშვის ოფიციალურად მოსთხოვოთ სააქტო დარბაზში დისკუსია რომ წარიმართოს ამ საკითხზე 50-60 კაცი სხვადასხვა პარტიის 10-10 კაცი რომ დაждდე და ესაუბროთ ეგება რიციან ეგება არის ჩვენ დღეს მოვითხოვეთ რა ჩვენ დღეს მოვითხოვეთ რა ვიცი მაგას შეხვედრა თან ჟურნალისტებთან ერთად ძალიან კარგი და განახორციელეთ მიახცეთ იმიტომ რომ ეგება არის ეს იმ აბორტი და ამოედა ბუთინატინაზეა ველოდი თვითონ დღეს მე ჯერა თქვენი კლასიფიკაციისა თუ მოგელაწებ სისტრის სამართლის რაღაც გადასტომა გააკეთა ეგება არის ის ეგება იღუპება ეს კალი და ეგება გადავარჩინოთ მოგელაწებ არ ვიცი მე ეგება ის ბეჟაშვილის მომავალს ფუჭებს აი ამ სისულელეებით. ახლა მეუნებოდა ამდენი თანხა არ შეგეწირა, არ შეგეწირაო, ახლა ესე იგი სახლში ცოლი დამხვდება გაბრაზებული, იმიტომ რომ იგივე აზრი ქონდა ჩემ ცოლს. აი, სახლში. შენ რა ყოველ შემთხვევაში მოსპელად გეუბნები, რაღაც არ შეამონებს ეს რაღაც უცნაურობა, ესე გამგებლის ოთახებში ხალხის დაბარება, ამათ მათა გარეკეს რა. სულდა ეს შეიძლება. ეს არის სისულელე. არ შეიძლება ესე რაღაც ვრიყულად მოქმედებდე და მე ვურჩევდი მათ რომ რაღაც ცივილიზებული ის აიყონ რაღაც რა ვიცი რა ხასა მათა გაუგნებული ვარ რას მოვისმინე მე დღეს ხალხო დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ დიდი მადლობა დიდი მადლობა პირიქით რასაც მათა გაუცხებული ვარ და მე მას ფიქრობ რომ 37 წელზე უარესია პროსკრიფციებია დაწყებული რომში იყო ეს ხალხო დაგველოდეთ საინფორმაციო შემდგომ ვალერი გელბახიანი გვეყოლება დღეს სენსაციური განცხადებები გააკეთა ვალერი გელბახიანმა გაზეთებში თუ წაიკითხეთ დაგველოდეთ პატარა ლუკა ლომიძეს დაუდგინდა კიბოს დიაგნოზი.